You said before, I can't cope with anymore. Wonder if you even notice me. You gotta feel me. When I'm your girl, just wanna be your girl. All alone at night, I harbor feelings for you, holding my pillow tight. Sometimes I even touch myself, imagining your pleasure, baby. Next time I see you, I'm gonna walk right. გინდა გაეგო რა სჭირდება შენს კანს? HD კამერით და 8 სპექტრალური გამოსახულებით აღჭურვილი სკანერი დეტალურად აანალიზებს კანის მდგომარეობას. ის განსაზღვრავს ტექსტურას, ტენიანობას, პიგმენტაციას, აკნესა და ნაოჭებს, რათა შეარჩიოს სწორი მოვლის გზა. ოუნიდა სერიიდან მგრძნობიარე კანი. ეს კომპლექსი უხდება ჰიპერმგრძნობიარე კანს, ვისაც აქვს სიწითლე, გაღიზიანება, ალერგია, უმნიშვნელო გამონაყარი აქვს პაპულების სახით, კუპეროზი, მშრალი კანი. ეს კომპლექსი უხდება მოზარდ კანს და უკვე 15 წლიდან შეიძლება მისი მოხმარება. მთლიანად ნატურალურ კომპონენტებზეა დამზადებული. შეიცავს ბუნებრივი წარმოშობის ანტიოქსიდანტებს, აგრეთვე ეთერზეთებს და ნატურალურ მჟავეებს. პირველია კანის გაწმენდის საშუალება. ეს არის რბილი ქაფგელი, ამ შემთხვევაში ეს გამოდის გაწმენდის მეორე ეტაპი, რადგანაც SPF-სა და ტონალურ საშუალებებს ეს გელი ვერ მოგაშორებთ. დამატენიანებელი საშუალება შეიცავს ჰიალურონის მჟავას, ამინომჟავეების კომპლექსს, ალოე ვერას ექსტრაქტს, დამამშვიდებელ გვირილას კომპონენტს. მეორე არის დამატენიანებელი, ანთების საწინააღმდეგო ანტიბაქტერიული ტონერი. ის ეხმარება კანს შეინარჩუნოს ტენიანობა, აქრობს ანთებას, სიწითლეს, ატენიანებს, აჯერებს და კვებავს კანს, აშორებს როზაციას სიწითლეს სახეზე. ეს ტონერი შეიცავს აზიური ცენტელას ექსტრაქტს, გვირილას, პანტენოლს, ბ ვიტამინის ჯგუფს, აგრეთვე მასში შედის ამინომჟავეების ჯგუფი. მესამე არის მცირე მოლეკულური შრატი ნიაცინამიდის დიდი შემცველობით. მოცემული შრატი შედის ღრმად ეპიდერმისში ფორების გავლით და მუშაობს კანზე შიგნიდან. თუ კი კანს ახასიათებს უმნიშვნელო გამონაყარი სოკოს სახით, ისევ საუბარია სითხით სავსე პაპულებზე, მაშინ ეს შრატი მთლიანად მოაშორებს ყველა ამ ნიუანსს. აგრეთვე კანს მატებს სიმძინვარეს და გაათანაბრებს კანის ტონს, დაამშვიდებს და დაატენიანებს. ეს შრატი შეიცავს ისევ განვმეორდები ნიაცინამიდის დიდ რაოდენობას, ნიკოტინის მჟავას, პანტენოლს, ჰიალურონის მჟავას, ძირტკბილას ექსტრაქტს და წყალმცენარეების ექსტრაქტს. მეოთხე პროდუქტია რძე, როგორც აღმდგენი და სიმკრივის მიმცემი. კარგად მუშაობს კანის დამცავ ფუნქციაზე, უნარჩუნებს კანის ტენიანობას, ასწორებს სახის რელიეფს, აგრეთვე თუ კი არის სოკო სახეზე პაპულების სახით, ეს პროდუქტი ბლოკავს ანთებას. შეიცავს ნიკოტინის მჟავას, რომელიც აღიავებს და აქრობს სახიდან გამონაყარის შემდეგ დარჩენილ კვალს. შეიცავს ნიაცინამიდს, ნიკოტინის მჟავას, მწარე ჟენჟენის ძირებს, რომელიც წარმოადგენს ბუნებრივ ანტიოქსიდანტს. ყოველივე ეს ხელს უწყობს ჭრილობების მორჩენას, გაახალგაზრდავების პროცესს და კანის უჯრედების აღდგენას. და ბოლო პროდუქტია დამატენიანებელი ანთების საწინააღმდეგო ანტიბაქტერიული მალამო. გვახსოვდეს, კანს სჭირდება დატენიანება როგორც დილით, ისე საღამოს. რაც უფრო მეტად ატენიანებთ კანს, მით უკეთეს შედეგს მიიღებთ. ეს კოლაგენის შემცველი მალამოა, იმათთვის არის კარგი, ვისაც კუპეროზთან უწევს ბრძოლა, რადგანაც კოლაგენს აქვს უნარი გაამკვრივოს კანი და დამალოს სისძარღვები და კაპილარები. ამ მალამოს შემადგენლობაში შედის აგრეთვე ჰიალურონის მჟავა, ამინომჟავეების ბადე, მცენარეული კომპონენტები, სხვადასხვა მჟავეების კომპლექსი, ნუშის მჟავა, ძალიან ცოტა უმნიშვნელოდ დაბალპროცენტიანი სალიცილის მჟავა, რაც უფრო მეტად გვაძლევს საშუალებას შევავიწროვოთ ფორები, რბილად დავატენიანოთ და დავიცვათ ჩვენი კანი. სიახლე. უძლიერესი ბრენდები როგორიცაა ცისაინი და ოუნიდა უკვე საქართველოშია. ეს არის სახის მოვლის საშუალებები, რომლებიც იძლევა საუკეთესო შედეგს ასაკთან ბრძოლაში და არა მარტო. შემდეგია სპირულინა. კვირაში ერთხელ კეთდება. გათვლილია 5 პროცედურაზე. ეს პილინგი ავიწროებს ფორებს, ათავისუფლებს კანს მკვდარი უჯრედებისგან, აღიავებს და ათანაბრებს კანის ტონს. შემდეგია ნიღაბი. ასწორებს კანის ტონს, აქრობს შეშუპებას, კანი ხავერდოვანი ხდება. გამოიყენება ძილის წინ, ეფექტურია. 25 წლიდან უკვე შეიძლება. Somebody's watching me. It's my anxiety. ოუნიდა სერიიდან მგრძნობიარე კანი. ეს კომპლექსი უხდება ჰიპერმგრძნობიარე კანს, ვისაც აქვს სიწითლე, გაღიზიანება, ალერგია, უმნიშვნელო გამონაყარი აქვს პაპულების სახით, კუპეროზი, მშრალი კანი. ეს კომპლექსი უხდება მოზარდ კანს და უკვე 15 წლიდან შეიძლება მისი მოხმარება. მთლიანად ნატურალურ კომპონენტებზეა დამზადებული. შეიცავს ბუნებრივი წარმოშობის ანტიოქსიდანტებს, აგრეთვე ეთერზეთებს და ნატურალურ მჟავეებს. პირველია კანის გაწმენდის საშუალება. ეს არის რბილი ქაფგელი, ამ შემთხვევაში ეს გამოდის გაწმენდის მეორე ეტაპი, რადგანაც SPF-სა და ტონალურ საშუალებებს ეს გელი ვერ მოგაშორებთ. დამატენიანებელი საშუალება შეიცავს ჰიალურონის მჟავას, ამინომჟავეების კომპლექსს, ალოე ვერას ექსტრაქტს, დამამშვიდებელ გვირილის კომპონენტს. მეორე არის დამატენიანებელი, ანთების საწინააღმდეგო ანტიბაქტერიული ტონერი. ის ეხმარება კანს შეინარჩუნოს ტენიანობა, აქრობს ანთებას, სიწითლეს, ატენიანებს, აჯერებს და კვებავს კანს, აშორებს როზაციას სიწითლეს სახეზე. ეს ტონერი შეიცავს აზიური ცენტელას ექსტრაქტს, გვირილას, პანტენოლს, ბ ვიტამინის ჯგუფს, აგრეთვე მასში შედის ამინომჟავეების ჯგუფი. მესამე არის მცირე მოლეკულური შრატი ნიაცინამიდის დიდი შემცველობით. მოცემული შრატი შედის ღრმად ეპიდერმისში ფორების გავლით და მუშაობს კანზე შიგნიდან. თუ კი კანს ახასიათებს უმნიშვნელო გამონაყარი სოკოს სახით, ისევ საუბარია სითხით სავსე პაპულებზე, მაშინ ეს შრატი მთლიანად მოაშორებს ყველა ამ ნიუანსს. აგრეთვე კანს მატებს სიმძინვარეს და გაათანაბრებს კანის ტონს, დაამშვიდებს და დაატენიანებს. ეს შრატი შეიცავს ისევ განმეორდები ნიაცინამიდის დიდ რაოდენობას, ნიკოტინის მჟავას, პანტენოლს, ჰიალურონის მჟავას, ძირტკბილას ექსტრაქტს და წყალმცენარეების ექსტრაქტს. მეოთხე პროდუქტია რძე, როგორც აღმდგენი და სიმკრივის მიმცემი. კარგად მუშაობს კანის დამცავ ფუნქციაზე, უნარჩუნებს კანის ტენიანობას, ასწორებს სახის რელიეფს, აგრეთვე თუ კი არის სოკო სახეზე პაპულების სახით, ეს პროდუქტი ბლოკავს ანთებას. შეიცავს ნიკოტინის მჟავას, რომელიც აღიავებს და აქრობს სახიდან გამონაყარის შემდეგ დარჩენილ კვალს. შეიცავს ნიაცინამიდს, ნიკოტინის მჟავას, მწარე ჟენშენის ძირებს, რომელიც წარმოადგენს ბუნებრივ ანტიოქსიდანტს. ყოველივე ეს ხელს უწყობს ჭრილობების მორჩენას, გაახალგაზრდავების პროცესს და კანის უჯრედების აღდგენას. და ბოლო პროდუქტია დამატენიანებელი ანთების საწინააღმდეგო ანტიბაქტერიული მალამო. გვახსოვთ ეს, კანს სჭირდება დატენიანება როგორც დილით, ისე საღამოს. რაც უფრო მეტად ატენიანებთ კანს, მით უკეთეს შედეგს მიიღებთ. ეს კოლაგენის შემცველი მალამოა. იმათთვის არის კარგი, ვისაც კუპეროზთან უწევს ბრძოლა, რადგანაც კოლაგენს აქვს უნარი გაამკვრივოს კანი და დამალოს სიზარღვები და კაპილარები. ამ მალამოს შემადგენლობაში შედის აგრეთვე ჰიალურონის მჟავა, ამინომჟავეების ბადე, მცენარეული კომპონენტები, სხვადასხვა მჟავეების კომპლექსი, ნუშის მჟავა, ძალიან ცოტა უმნიშვნელოდ დაბალპროცენტიანი სალიცილის მჟავა, რაც უფრო მეტად გვაძლევს საშუალებას შევავიწროვოთ ფორები, რბილად დავატენიანოთ და დავიცვათ ჩვენი კანი. Hold me closer, hold me fast. This magic spell you cast. This is la vie en rose. When you kiss me, I'm inside, and though I close my eyes. სალიცილის მჟავა აქტიური კომპონენტია, რომელიც მიმართულია პრობლემური კანის მკურნალობასა და პროფილაქტიკაზე. ეს არის ღია და დახვეული ანთებითი ელემენტები. ესაა გამონაყარი და ანთება. ეს არის აკნე, კომედონი, ცხიმიანი კანი, ცხიმიანი ბზინვარება, გაფართოებული ფორები. მოკლედ ეს ამპულები მიმართულია ამ პრობლემების gadasაჭრელად. Open up the door, can you open up the door? I know you said before you can't cope with anymore. You told me it was war, said you'd show me what's in store.